გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. სულ ყველას და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Assassin's Creed Origins-ის თამაშს. ეხლა მოკლედ შეგახსენებ თუ რა ხდება საერთოდ ამ თამაშში, რაზეა ეს თამაში, ვინ ვართ ჩვენ, ვინ არის ეს გაზრდილი როჟა. მოკლედ ჩვენ ვართ ხალხო მეჯაი, მეგობრებო. Მეჯაი არის ესეთი პროფესია, ძველ ეგვიპტეში მეჯაები იყვნენ ელიტური მებრძოლები, რომლებსაც ძირითადად ევალებოდათ რომ ქვეყანაში დაეცვათ წესრიგი, დაეცვათ თავიანთი ფარაონები და ასე შემდეგ. ელიტური ქვედანაყოფი იყო მეჯაები, რომელსაც ყველა ძალიან დიდ პატივს სცემდა და ასე შემდეგ. ჩვენც ვართ მეჯაი, ყოფილი მეჯაი, რომელიც დაბრუნდა თავის სახლში. ეს ადგილი, სადაც ჩვენ ვართ, არის სივას ოაზისი, ოზას სივაისი უნდა მეთქვა. ესე იგი, სივას ოაზისში ვართ. დაუბრუნდით, სადაც შევხვდით ჩვენ მეგობარს და როგორც აღმოვაჩინეთ ეხლა, ამ ჩვენ ვაზის და ამ მიდამოებს მართავს ვიღაც ბოროტი ფარაონი, ხოლო მისი ჩინოვნიკები და მისი ქვეშემრდომები და მთელი ჯარი აწიოკებენ ხალხს, ძალიან ცუდ დღეში აგდებენ და მოკლედ ძალიან ცუდი სიტუაცია არის. ართმევენ ხალხს, წამალს, ავანტყოფებს აწიოკებენ, აი ხა ცოტა წავითამაშე მოკლედ და ესეთი ძალიან ცუდი სიტუაციაა. აი ეს ჯარისკაცები მაგალითად ყველაფრის უფლებას აძლევენ თავიანთ თავს და მოკლედ ძალიან ცუდ დღეში ყავთ ხალხი, ამიტომ ჩვენი მოვალეობა არის რომ ხელი შეუშალოთ ამ ყველაფერს. ჩვენი ერთ-ერთი მისია არის კიდემ რომ მოუკლათ აი ეს ტიპი, ეხავე განახებთ, აი ეს მედუნამონი. ჩვენი ერთ-ერთი მისია არის თავარი რომ მოუკლათ მედუნამონი. წინა ვიდეოს ვისაც უყურებთ, ვინც უყურებთ წინა ვიდეოს და წინა ლეისპლეის, მიხვდებოდით თუ რაში იყო საქმე. შევეცდები დღესაც რომ ესევე ყველაფერი კარგად გადავთარგმნო და ყველაფერი აგიხსნათ თუ რა ხდება, იმიტომ რომ ჩავწვდეთ თამაშის ძირითად არს. დავიწყოთ ახლა, გავაგრძელოთ და ასევე გეტყვით თუ ამ თამაშის აზრი მე რასაც ჩავწვდი როგორი აქვს. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა დავალებები. მთავარი დავალება არის ჩვენი, აი ესე იგი, აი აქ რომ მოუკლათ ეს მედუნამონი. მაგრამ მთავარი დავალებების შესრულება არც თუ ისე ადვილია, იმიტომ რომ აქ ძნელია, ცოტა სხვანაირად არის ჩხუბის და ორთაბრძოლების სისტემაც, ამიტომ ჩვენ გვიწევს რომ შევასრულოთ ჯერ საიდ კვესტები, ანუ მეორე ხარისხოვანი დავალებები, იმისთვის რომ მოემზადოთ, გავძლიერდეთ და შევასრულოთ მთავარი დავალება. ეხლა მე უკვე ცოტა წავითამაშე, ოდნავ მოძლიერდი, ლეველებიც ავიღე და მოდით ახლა წავიდეთ შევასრულოთ ჩვენი თავარი დავალება. წავიდეთ აქ ანუ რუკაზე, ანუ უფრო სწორედ შევიდეთ დავალებებში და ესე შეგვიძლია რომ ავირჩიოთ მოკლედ ჩვენი დავალება. ასევე აქ თამაში ჩვენ შეგვიძლია ვინადიროთ, ყავს ჩვენი არწივი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თუ სად რა ხდება და ასე შემდეგ. მაგ ყველაფერსაც განახებთ. ნაიძიწე მედუნამონაი უბეწეიო, ესე იგი პოვნეთო მედუნამონი და მოკალეთო. ესე იგი ვნახოთ ახლა ჩვენ ეს რუკაზე სად გვაქვს ეს დავალება. გავხსნათ ემი. ესე იგი აი აქ უნდა ვიპოვნოთ მედუნამონი. ახლა ჩვენ მოგვიწევს ალბათ არწივის გამოყენება, რომ მოუძებნოთ სად არის ეს ჩვენი მედუნამონი. არწივი არის ესეთი დრონივით, მაგაზეც ვისაუბრე უკვე. აი ეს რაღაც ციხესიმაგრე არის მაგათი დაცული, სადაც ისე ვერ შეხვალთ, იმიტომ რომ ცადე ისე შესვლა და როგორც წინა ასასინებში იყო რომ დაერიო ყველას, მაგრამ დამჯერეთ ეგრე არ გამოდის. ტაქს, მოდი გამოვიძახოთ ჩვენი არწივი ეხლა. აჰა, ცელ ნაიძინა, ესე იგი ვიპოვნეთ. აი აქ არის, ესე იგი ჩვენი მიზანი, ეს არის მედუნამონი ალბათ, არ ვიცი. ხო, ეგ იქნება. ხო, ეგ არის. ნახეთ აქ რამდენი დაცვა არის. ძალიან დაცული ბანაკი არის ამათი, მოკლედ აქ მოგვიწევს ჩვენ რომ ძალიან ფრთხილად ვიმოქმედოთ, სწორი მიგვაკლავენ აუცილებლად. აი აღარ ჭირდება არწივი, ხა ეხლა უკვე წავიდა დავერიოთ ამათ. ესე იგი აქ დაცვებით განან, ეხლა ამათ მოვიშორებ თავიდან. ფრიზები მაქვს რატომაც, მე ცოტა გრაფიკებში წავითამაშებ. აქ ესე იგი უნდა გაჩერდი, აბა დაუძახოთ თუ მოვა. ნუ არაპირებს მოსვლას. კაი, მოდი აი აქ ვიღაც კიდე. ფაქ.
ამათ რო დავერივე ხა მე ძალიან ბევრი ვინმე და ოპა მე ესე ხო აი ეს ეს ჩავაკალე მაგრამ დამინახა აი ხა ეს ცუა მოუკლა სანამ მოდიო ოპ აი ა მოუკალი იმედია ვერ შემამჩნიეს ხო ოპა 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 აუ ფაუ ეს ცხენოსნები კაი აქეთკენ წავიდეთ თავარი პანიკა არა ტეხონა აქ ჩვენ ესეც გვაქვს შვილდის არით აჰა ეს მოხსენით ეხა ეს მოკლათ ცხენიდან მოდიო აია და აი შენს მოდიო აკო აკო აუ თვითონაც რა მაგრამ ესვრის გამიტავდა ხო ისრები კაი ეს უკვე так ესენიც მოუკალით ეხლა უკვე მთავარია ჩვენ ისე მივიდეთ რომ აი აქ არ დაგვესიმონ თორე ატეხავან მე პანიკას განგაშლა ატეხავან უფრო სწორედ და დაგვერხევა ძან აჰა აქ ერთ-ერთი ტიპი არის ეს უნდა მოვიშორო ეხლა ага медунамуни их არის მოდი აქ простите меня больше не повторится я сказал тихо აი მოდი სანამ ჩვენ медунамонამდე მივალთ აქ ეხლა რა ხდება აბა ოჰო აჰა медунамуни აგერ მოდის მე ხა დედას უტირებ мимо нас муха не пролетит აუ სად დგას ნახე აი მოდი ესე ხო Вот. Охранять нашего неба. Рагац амумихта, майнс да майнс ам дрос та даминахэс. Дедас. Фу мртла мис дедас джек. Эха момицэс ро шевебрзоло эгреве, ра да ар гамомивида эс телси, полафери эс рагац. Вируси авикиде да михтеба браузери, да у როგორ нервები მომეშალა, эха ван. Арижи. აი მე როგორ მომიშ მოკვდით თქვენი მოკვდით ჩემი კლავიატურის ხმა ალბათ ნერვებს გიშლით ყველას я решу все твои проблемы взмахом меча აი ხა ეს ეს მიუაკლა რა თავარია მოდი რა მოდი კარგია მედუნამონ მოდი აქ აჰა მოდი აი ეგრე, იქნებ ჩაძაღლდეს ახლა, როგორმე ჩაძაღლდი რა, მედუნამონი ხარ თუ ინახა. მოდი, მოდი. აი ეგრე, აი ეგრე, აი ვсё ჩაძაღლდა, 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 ბიჭი ჩაძაღლდა. უჰ! ყველაზე ნუბური გასვლა იყო ეს ალბათ ახლა. შენ, შენ დაბრუნდი. შენი დრო მოვიდა. ხო, მაგრამ ჩემი საქმე ჯერ არ დამთავრებულა. მე ვიყავი ახლოს, ძალიან ახლოს იმასთან, რომ მეჩუქებინა სამუდამო ბრძანებლობა ძლიერებისთვის და ღირსეულებისთვის. ეს ჩვენ გვაჩუქებდა ღმერთების ზალას და რა არის აქ ერთი პატარა ბავშვის სიცოცხლე? ბავშვის სიცოცხლე არა? მამა რა ბავშვზე არის საუბარი, საინტერესოა, მივადევნოთ, მოდი თვალყური. ო, თითქმის გამოგივიდა, მიდი ერთის. ოაზისის სივა, ერთი წლის უკან. ნუ მე ვწდი კიდევ ერთს, мама. ერთი, ორი, გაემზადე.
ой, შენ შემიშალე мама ხელი. Киму, აქ მოდი, მე კიენები ვიპოვე. მართლა? ხო. აი, წადი შვილო. 16 გიენა. იცი რა, მე იქნებ мамასთან დავრჩე. Ну, შენ სუგეშინია, ხიუ. Hey, hey, ბავშვებო, წამოდით ვინადიროთ. ორაკულს თხის ტყავი ჭირდება ცერემონიისთვის. Ну, ესე იგი, როგორც ხვდები, ეს ჩვენი შვილია, ეს ბავშვი. და რაღაც მოგონებებში გადავედით კიდე 1 წლის უკან. Да, არ ვიცი, ჩემი აზრით ესე იგი მედუნამონის ხელი ურევია რაღაც ამ ბავშვთან. ვერ მეხვდი, მოდი მივადევნო თვალყური, იმიტომ რომ რაღაც საინტერესო ხდება. ეხლა მიდი ვარ სანადიროდ. ესე იგი ჩვენ უნდა ვინადიროთ. ჩვეულებრივით ხარ გამოგვადგება შვილო. ჩვენ ჯოგის უფროსი გვჭირდება. და ეს რომელია? ის რომელსაც ყველაზე დიდი რქები აქვს. აა, ეხა სენო გვინდა ჩვენ რომ ვიპოვნოთ. ეს რა ვიპოვნეთ, ესე იგი რა ცხოველი არის ეს? ესე იგი ჩვენი შავი თხა უნდა მოვკლათ. ჯიხვი, უფრო სწორედ რაღაც ეგეთ ჯიხვივით რაღაც არის. ამასაც მოვკლათ. Проведём вместе больше времени. Наслаждайся. Продолжим. Мы сможем вместе. Есть. А, мокалит эсе. Выстрел в сердце почти не причиняет боли. Идём за шкурой. Нужно отнести её оракулу до темноты. Кави оракултан шебиндебамде უნდა მივიტანოთ. Прямо в солнце. Ах, заводит гавагзелот, эсе იგი ეს. აი ხა ამიმებს აღარ გადავთარგმნი, პადარ-პადარა საუბრებს, რაც თავარი იქნება და მნიშვნელოვანი, იმას გადავთარგმნი. ან მანამდე წავინადიროთ ამ თხებზე, ჯობია, ტყავები დაგჭირდება შემდეგისთვისაც, სხვადასხვა რაღაცების გასაძლიერებლად. პირველი მეჯაები მხოლოდ ფარაონებს იცავდნენ. ეხლა კი მეჯაებმა უნდა დაიცვან მთელი ეგვიპტე. და არა მარტო დაიცვას, მათი კეთილდღეობაც უნდა უზრუნველყოს შვილო. ო, мама, მეც როგორ მინდა მეჯაი რო გავხდე. ხანუ მოკლეთ ისეთი საუბარი, არაფერი, ანუ მეჯაობა უნდა ბავშვს, როგორც ყველა ბავშვს უნდა რო იყოს მამასავით მაგარი და ასე შემდეგ. როცა მე ვიყავი პატარა, მეც მეშინოდა ხოლმე. Бабуа ჩემიც მეჯაი იყო. და მას უნდოდა რომ მეც მეჯაი გავხდარიყავი. მართლა? ერთხელ მან მე მომიყვანა აქ. და მან მითხრა მე რაღაც. მხოლოდ ერთი სიტყვა. მხოლოდ ერთი? ხო, და მე დამავიწყდა შიში. და ვიცოდი რომ ყველაფერს გაუკლავდებოდი. რა გითხრა ესე? გეტყვი როცა მივალთ. О, მოკლედ მიგვოდიალობთ, ეხლა უნდა ავიდეთ აი მთაზე. ბავშვთან ერთად. რა ვიცი, რა ხდება ან ისეთი რაღაც. მედუნამონი ხო ჩავაძაღლეთ, რაც თავარია რა, აი. ხო ჩავაძაღლეთ დამპალი. აი. მოკლედ აუბოდიალდეთ ეხლა აი აქ რა უთხრა ბაბუამისმა ესეთი. დააგინა უეჭველი. შეაგინა. ა მოვედით ესე იგი. მოვედით, მოვედით, მოვედით. და რა გითხრა ესეთი ბაბუამ?
Zirs. Aha, გადახტომა სასწავლის. ბავშვი უნდა გადააგდოს წყალში. Ну, пикроб, убралот გადახდე. Карки, мама. Сакита გადახტომი არ არის. Эхлаве, баба. გადახტი, შვილო. Эхлаве, баба. Წამოდი, წავაში. Пентале бавшо. Мишвелет, мишвелет. Ик ра ხდება ვიღაც ბავშვს აუპატიურებენ მე მგონი. Дрозе дедастан гайкеци. Лежай байк. Карги, მიდი მალე гайкеци. მე მეშინი არ მინდა მარტო წასვლა. ერთხელ მაინც ხორებაში ნუ იქნები შიშარა შველა. და ზადე гайкеци дедастан. Мале. Лежай байк. Ха, მე მართლა მეჯაი ვარ. Дамале иярагი და წამომყევე. ჩვენ ხომ მართლა ლაპარაკი გვინდოდა. Რაიმე. Და რა ხდება, რა ხდება, ვერ გავიგე ჯერჯერობით ვინ არიან ესენი და ეს ბავშვი რა დაიჭირეს. მოდი აქ. შენას მეუფროსები ბიჭო. შესაძლებელია შენთან სალაპარაკო არაფერი გვაქვს. დაცხეთ მაგ ნაბოზას. What the fuck? ვაიმე, ვაიმე, ბიჭო, რამდენი არია ჩემ. ოხო რა ჩამცხო. ვაიმე, შეიძლებოდა ამის ისე გასვლა ნეტა რომ მოვრეოდი ყველას თუ არა? მე მგონი არ შეიძლებოდა. Ну, ჩეთებით შეიძლებოდა ალბათ. ეს სადაღმოჩნდით. ერთი ხმა და აგერევე გაგაგონებ. ფეხები არ მომჭამო. ა გავუყვეთ ახლა ჩემისა სად მივყავართ. ახლა ჩემი აზრით უკვე გავიგებთ რა ხდება ამ მედუნამონთან, ბევრ ამეს გავიგებთ. მოდი ამიტომ ცოტა სერიოზულადაც მიუდგეთ. ხუმრობა ხუმრობაა, მაგრამ მოკლედ ვნახოთ რა ხდება, საინტერესო რაღაცები მოხდება ახლა ჩემი აზრით. Я полагаю, ты противишься из верности Араку. Но думаю, я знаю, как нам тебя переубедить. Ага, кра ხვინები არიან ესენი. Байк. Имат ма გითხრეს რომ холод შეკითხებს დაусმევდნენ მას. ეს რა გავაკეთე? ჩემათალა. What the fuck? Вау. Меджай. რა ვეღარ მივედით ამ ადავართ საერთოდ ეს რანერი ადგილი არის რაღაც пирамиდა კი არა ანუ მოკლედ რაღაც გამოქვებული წამამყევე და мама ვა ჩვენი ბავშვიც დაიჭირეს ხემუ როგორ ხარ? Попробуй. Не трогайте. Чем შვილს თავიდანებეთ? Чем შვილს შენთან რაღაცა აქვს სათქმელი? Анахე მას ფერო ივის. რა ფერო გაქვს? ჩვენ ფიქრობთ კრიპტის გასახსნელად ის არის საჭირო. ჩვენ თქვი დავხარჯავთ დროს. ბავში შეშინებულია, ყველაფერი კარგად არის. Мама, მათ უნდათ რომ ყველაფერი კრიპტაზე გაიგონ. და კიდევ ეს როგორ გამოიხენონ, ის აინტერესებს. შენ უნდა იცოდე, მეჯაი ხარ, როგორ გავხსნათ ეს ყველაფერი. მე არაფერი არ ვიცი კრიპტაზე. თქოთ, გაუშვით ბავშვი. დროზე, დროზე ავითესეთ ფარაონებმა გაიგეს ეს ყველაფერი. რა ხდება, რა სფერო, რა? დაელაპარაკე ახლა შენ შვილს, ჩვენი დაბრუნებისთანავე არ იქნება ეს კრიპტა გახსნილი და შენ შვილს ვეღარ ნახავ. გაიგე ბიჭო? რა კრიპტა? Мама. მე ყველაფერი გავაკეთე, მაგრამ ყველაფერი კარგად არის, შვილო. Мама. მე იმ დანას ავიღებ. არა, არა, ხორ გაგიჟდი. იმათ ჩვენთვის ცუდი უნდათ, мама. არა, ხემუ, არა.
Кем? Пустая трата времени. Ну, пара данито. Види. Время вышло. Дрога уйда უკვე გითხარი. Я не знаю. Мэ. Шен შვილს გულს გამოვაჭრი, дроза გითხარი. Ара, ара, дайцаде, цода хани. Ყველაფერს გეტყვით, ყველაფერს გეტყვით. ის დროს ჭიმავს, დროზე. მიდი, მიდი, დაცხე, აღჩი. რა სფერო უნდათ, მე მაინც ვერ მივხვდი ამან. მიდი, ჩასცხე გულში. აიმე, ბიჭო, ბავშვი. აх, შენი დედაც. არა, ხემუ, არა, ხემუ. Бауши момиклес амати дедас. А мы-то думали, что ты мёртв. ეს რა გახდება, ვეღარ გავიგე კაცო. შენ ვერ გადაარჩინე შენი შვილის შესაწყალო. ბაეკი არსაიდან, мама შვილების გარეშე. აი ეს ხარ შენ. აუ შენ გიტირებ ყოფას, მიდი მოკალის დამპალი კაცი, ბავშვი, როგორ მომიკოლე შენი? ჭამე. აი ეს შენ ჩემი შვილის გამო შენი დედა. აი ეგრ. შხო. ა. აი примет тебя незримый. Владыка Влад ждёт. Гайко, ყველაფერი მეგობრებო, თუ რატო წავიდა ბაიკი, რატო მეატოვა თავისი პოსტი, ესე იგი შვილი მოუკლეს ამ დამპლებმა. და ერთ-ერთი ჩვენი შვილის კვლელობაში დამნაშავე და თავარი მონაწილე იყო ეს მედუნამონი, რომელიც ჩავაზაღლეთ. მე მოგის თუ პატარა ბავშვი როგორ მოკლა. ვა, ძალიან ძალიან ისეთი მომეშალა ნერვები, ხა, მეწვა ერთი ადგილი. ეს ფერო რა არის, მაინც ვერ გავიგე რა. Отлично. შვენიერია, გმირი დაბრუნდა. შენ ჩვენ სიხარული მოგვიტანე. მე ალექსანდრიაში უნდა წავიდე. ნუჩქარობ. სივას ყოველთვის სჭირდება მეჯაი. ეხლა შენ ხარ აკაურობის დამცველი. შემომიარე, როდესაც ალექსანდრიაში წასვლას დააპირებ. ლუდი დავლიოთ ჩვენს მეგობრობაზე. იბისი მოკალეთ მედუნამონი ამის დედაც. ესე იგი, ახლა უნდა წავიდეთ ალექსანდრიაში ჩვენ. Ну, ნახოთ რა გვაქვს დავალება, 7 ლეველის გავხდით. Да. აი, მოდი ნახოთ ახლა რა გვაქვს ჩვენ რუკაზე. ეს ჰებზეფას დაელაპარაკეთო. Так, задание. შეგვიძლია შევასრულოთ რაღაც საიდ კვესტები. ნახოთ აქ რუკაზე რა ხდება. Ну, აქ ახლომახლოს არაფერი კვესტი არ არის. აქ არის ერთი 5 ლეველიანი, აქ არის 3 ლეველიანი კვესტი, ამებს შევასრულებ მერე. ამ ადგილებში შეგვიძლია რაღაც სხვადასხვა სამკაულები და ძვირფასეულობა ვიპოვნოთ, როგორც მივხვდი. და აქაც რაღაც კითხვის ნიშნებია, ესე იგი, აქაც რაღაც საინტერესო იქნება. Ну, ამებს ჩემით გავივლი, მოკლედ ნახავ მერე სად რა არის. მოკლედ მეგობრებო, როგორც გაირკვა, რაში ყოფილა საქმე, ესე იგი, მივხვდით უკვე. ესე იგი, ამ მედუნამონის დამპალმა ხალხმა რაღაც ინფორმაცია უნდათ ჩვენგან, ანუ რაზეც იყო საუბარი და მოგვიკლეს შვილი. ამიტომაც წავიდა, ესე იგი, ბაიკი თავის სახლიდან გადაიხვეწა და ეხლა როცა შევძელით, დაუბრუნდით და ამ ყველაზე უნდა ვიზიოთ შური საერთოდ. როდესაც თავიდან პირველ ლესპლეის ვინც უყურეთ, ბაიკი უბნებოდა ხებზეფას, რომ მე კი ბატონო წესრიგს დავამყარებ, ყველაფერს ვიზაო, მაგრამ მე ჩემი მიზნები მაქვს აქო და ჩვენი მიზანი რა ყოფილა უკვე ნელ-ნელა ყველაფერი გაირკვა და თამაში უფრო საინტერესო ხდება. მოკლედ ახლა გავემართოთ ნელ-ნელა ალექსანდრიისკენ.
ჩვენი შემდეგი დავალებები იქით არის. აქაც გვაქვს რაღაცა ქვესტები, რომელსაც ისე გავაკეთებ ხოლმე, ანუ საით ქვესტებზე არ ჩავწერ let's play-ებს, იმიტომ რომ ძალიან გაიწელება, ისედაც როგორც ხედავთ, ძალიან დიდი თამაში არის. Და აქედან გამომდინარე, საით ქვესტებს გავალ ჩემით, ჩემთვის. მივიდეთ ახლა ხებზეფასთან, ჩვენ ძმა და მეგობართან. Обязательно проверь, ничего ли не забыл. აუცილებლად შეამოწმე, რამე ხო არ დაგჭა. Арафельц არ დამჭა. Мне нужно. Мне надо წავიდე. Ещё не всех виновных настигла расплата. Например, того, кого зовут Змеем. Как ты найдёшь? Договор выполнен мат ყველას. Ай, я напала на их след в Александрии. Ай, я мат ყველს მიაკვლია Александრიაში. Мне უნდა ვეძებო. Мас თავისი ძმის ნახვა უნდა და დიდი ბიბლიოთეკაში. ბიბლიოთეკაში? Серапис. Серапис. Общий бог греков и египтян. Да, конечно. Ясно. И байк. Хода байк, შენი წვერი უბრალოდ საშინელია. Каргат, змау. Оклет გავემართოთ ახლა ალექსანდრიაში წავიდეთ. ჩემი აზრით იქ ძალიან ლამაზი იქნება, იმიტომ რომ ალექსანდრია საერთოდ ძალიან ლამაზი ადგილი არის და საერთოდ ეგვიპტე. ეგვიპტეში ნამყოფი ვარ და საოცარი შთაბეჭდილებებით დავბრუნდი. აქ რა ხდება, ესე იგი, რაღაც მე მგონი ისევ ანუბისში გავიჩითებით. Лейла, мале, адехи. Ох. Ра Лейла. Мне что, спуститься? Мера чамовиде? Ано, мне этот этот хмар ворба. Лейла? Лейла. Пойми. Кайгуйзе, что чемис гадангреулуш. Лейла, ты слышишь? Лейла, шен гесмис? Гогона. Хочешь привлечь внимание Лейлы? Разозлить. Эсегис Лейла, ри мне гонис анубисში ვინც არის? შენ დასვენება გჭირდება ლეილა? Я в норме. Мне нормаში ვარ. Примицикласпарин пока. Циклоспарини далион, моклет shut the fuck off, ра. Заинтересует абстерго. Началось. Ესე იგი абстергос ყურადღება უნდა მიიქციოს ჩვენ ლეილას და ანუ ეს არის ესე იგი ლეილა, ვინც ჩადის ანუბისში და მოკლედ ხელი ამბავა. ციკლოსპარენი დალი და დროზე შეუდეხი შენ საქმეს, ესე იგი ახლა ციკლოსპარენი უნდა დავლიოთ. ეს რა არის, ლეპტოპში შეგვიძლია შესვლა, რაღაც დოკუმენტები იქნება, ანუ მოკლედ დავიკიდოთ ეს ყველაფერი. Всё ищешь циклоспарин? Циклоспарин. Ესე ციკლოსპარენი თუ რაღაცა უბედურება. Не забудь протереть спиртом. Дали, ехла дрозе циклоспарини да давай ахედან. Сул არ მაინტერესებს ლეილა ხარ თუ ვინ ხარ კაცო. Жаль, что не могу помочь. Შენ კიდე გაჩუმდი მეორე ვიღაცა. Ту ეგეთ ჭკვიანი ხარ ჩამოეთრე და შენ თვითონ ჩაეგდია მანობიში რა გამიტრაკე საქმე, ბლია. ვაიმე. აქ რა ხდება? ტიმ, გარეთ გავიხედოთ ვერთ. ხო, ну აქ რაღაც გამოქვაბულში ვართ. ვიმალებით როგორც ყოველთვის. ჭიმ, რაღაც GPS-ი რეკავს. გინდათ რომ გაშეხვიდეთ ანუბიში? გვინდა ხო, გვინდა, იმიტომ ეს ხალი მომაშორეთ აქეთ. Да, круто. გაჩუნდი, ადამიანო. ჩაიგდე მან და ეგრე. ჩადე შენი ერთი ადგილი. არ დამევასა ეს ხალი. იმიტომ რომ ხალია, რა უნდა ხალს რომელიც მართავს იმხელა მაგარ როჟას. Assassin's Creed ისტოკი. ანუ საწესი. ესე ჩვენი სივუ იმაოს მიმდებარე ტერიტორიები 48 წელი ჩვენს წელთ აღრიცხვამდე. გაფრინდი სივუ, გაფრინდი. გაემართეთ ალექსანდრიაში. В Александрии находится логово змея. Александрияში მდებარეობს გველის ბუდე. და ასევე აია საქარის, მე ვიპოვნი ორივეს. ხო, როგორც ჩვენ მას მაკაცმა გვითხრა, აია უნდა უნახოთ ვიღაც ხალი. Здесь живёт мой друг Манихет. აქ ჩემ მეგობარი ცხოვრობს Манихეტი. ალბათ ის სალოცავშია როგორც ყოველთვის. აი ესე იგი, უკვე ჩვენი მეგობარიც უნდა უნახოთ, რომელიცაა სალოცავში.
გახსნილი ახალი რეგიონი მარიოტისის მდინარე. აი ეს ჯარისკაცები კიდე ნახე რა დღეში არიან. ლამაზია ეგვიპტე, მართლა ლამაზია, კარგი ქნეს რომ გადმოიტანეს აქ. გახსნილი ახალი რაიონი სალოცავი სეხმეტ იმაო. ხო, აქ იქნება ჩვენი მეგობარი სადღაც. აქ, ხო, ბიჭებმა კომენტარებში ბევრმა დამიწერა, რომ სადაც ნალია ხატია იქ მიდიოდა ცხენი იყიდეო, მოდი ვიყიდოთ ცხენი. ესე იგი ეს რა არის? ეს ჩვენი აკლემია და ვერ ვყიდით, ჩვენ ანუ აი ესე შევიდეთ. აქ არის, ესე იგი ცხენი. მერე ქვევით აკლემი, მერე მეორე აკლემი და რაღაც ბანძი ცხენი. Ну, пули гоаку 5000 рагаца да моди виқидот а ეს карги цхен. Ай, ჩვენი цхენიც გამოვიძახოთ. Кай ვიძია, რა ვიცი, ლამაზი არის. Ас ესეთი ოქროსფერი цхენი. Ай, ნახოთ, ეხლა აქ რამე დავალება. მაგალითად, აუ რა მხელა რუკა არის ჩემ მთელი ეგვიპტე იმენა. ძალიან დიდი რუკა ამ თამაში და არ ვიცი ამის დახურვას და ალბათ ერთი 40 სერია დაჭირდება. აუ გადაუარე ყველა. აი მოდი აქ მივიდეთ ეს საიდ კვესტი შევასრულოთ მაგალითად. ჩემი მეუღლე დაიღუპება თუ შენ მას არ იპოვნი. დაველაპარაკოთ ხოლმე. მეჯაი. დამეხმარე, მე გადაგიხდი. რა მოხდა? Мой дорогой Клавдий поплыл на лодке через озеро осмотреть руины. И он не вернулся. Могла ჩემი ხმარი დავკარგეო, ის არ დაბრუნდაო და სადღაც გაემართა იქ რიფებისკენო და დაიკარგაო. აი წავიდეთ ხა მის ხმარი მოუძებნო. Я буду здесь. ესეც რაღაცა ნავი. ო წალი, ნუ მოკლედ კარგათაა გრაფიკა, ძალიან კარგათაა ყველაფერი გაკეთებული. ხა ვერ ვიტყვი რომ რაღაც სასწაულია, ესეთი რამ ჯერ არ გვინახია თამაშებში და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი არის ლამაზად და კარგად გაკეთებული, მაგრამ ოპტიმიზაცია ამ თამაშს არ უარგა, გეტყვით აი ესე პირდაპირ. ჯერ როგორ წავიკითხე სხვადასხვა ფორუმები და მე თვითონაც ვიცოდი მაგ ანუ ამ ყველაფერ შესახებ მქონდა ინფორმაცია, ეს დაცვა რომელიც უყენია დენუო და კიდე რაღაც დაცვა უყენია იმ სახელი დამაკვირდა, დამავიწყდა. მოკლედ ეს ყველაფერი ძალიან ტვირთავს სისტემას და აქედან გამომდინარე მოკლედ აჰა ეს ტიპი აი გზის ქვაზე. ხო და იმას ვამბობდი რომ ძალიან ტვირთავს ისედაც სისტემას და აი ამიტომ აქ ალბათ ფრიზები. აი კლაუდიო, კლაუდიც თუ რა ხდი. ოუ, ოუ, აქ რამდენი ნიანგებია, ბიჭო. ოუ, აი, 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 აი. ნახე, ნახე როგორ აი მე დამიძილეს, ბიჭო, გემი. გემი კი არა და ნავით. აა, ადი, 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 აძვერი, აძვერი, აძვერი. ფუ. ისრით თუ მოკლავ ამათ ორი ჩასულა ნავდაფარმია. აი ეგრე. პირში, პირში უნდა ესრო. ოპ. ნახე, ნახე რომ ოპა, ერთ ცალი ავაყირავეთ. ამას პირში თუ არ გავარტყი, ისე ვერაფერს ვერ ვიგო. Не двигайся. აი, გაღე პირი, გაღე. ოპ, აი ეგრე. ო, აი, ხო, ანუ პირში რო არტყო, აი კრიტები ხდება. აх, ფაქტიში. აი ეგრე, აი ეგრე. ეგრე, ეგრე. არ აყირავდა, ბიჭო. აი ეგრე, ხა აყირავდა და ეს მესამე დაგჭა. აი ზანი შედგას ამას ყარჯობია ჩაუხტე წყალში. ეს მყარია იქ და ოპა, არა, აქედან ვერ ვარტყო. ნუ როგორ ჩასახტომია, მაგრამ ჩა, ვაიმე, ვაიმე, რა საკეთე, კაცო, გადახტი წყალში. ვინ ვატა? აა just jump bro, აი ეგრე. ეგრე, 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 არ შემჭამოს ეხლა, მეცემა უეჭოლეს რა ვიცი. ა ნიანგის ტყავი მეგონი თუ რაღაცა. მიდი, მიდი, მიდი. აი ეგრე. აუ, რა ცოტა აკლდება. ვაიმე, ე, გადამგლიჯა. აა,
Fuck. Айгре. Айгре, ერთიც. Всё. Фух. Я узнаю, что он тут делает. Цаул Клаудиястан да кითხავ რაჯანდაბა უნდა აქ, მაგრამ კლაუდია მე მგონი კლაუდია თუ რაჯანდაბა ხქია, მე მგონი მაგარი ბუხოია. აქ ამ თამაში ასევე ჩვენ წყალქვეშა სამყაროც შეგვიძლია გამოვიკვლიოთ და ასევე ძალიან ბევრი რამე იქნება წყალში. Ладно, мокали, ეს ნიანგები. Мне ხალხს გავიცანი ისე. Клауди, შენ თრალი ხარ? Э, трай, я смотрю, я всё. Или может десяток? Ладно. Арги, წამოდი, შენ სოლიგეძებს. Мне соლის ყავს. Რა кайა დენას გავხარდება. Ой, не ხა ეს ლოთიათრია ქედანო. როგორ წავიყვანო ეს ჩემი ნავი? ნიანგებმა ჩამიძირეს. ალბათ წყალში გადავხვდები, იმედია ცურვა ისის ამ ჩემისა. გადახდი, ოპა. ой, რა გაუჭიმა თაური წყალში ნახე. ე კლაუდიას აღულ არ დაიხჩო მიძირე, პახმელიაზე ეს ჩემის ახლა გამოფხიზლდება. მოდი, მოდი გამოცულე. აო, რა გადაობა. აჰა, ეს ნავი მოდის, მოდი იქნებ ავიდეთ ამაზე. ე, არ გადამიერო, ბიჭო, ხარ უბედა. ხო, დაგენეთ ხათაბი, აი, ნახმერი, ნახმერო არ ვიცი. აა, ეს დაჯდომა არის. დააქს. კლაუდი მოცურე მოდი. ხო, მაგრამ ეხა ესე როზივა რა ხეირი რო. აუდგეთ, აუდგეთ და აბა მივიდეთ იქნებ იქ დაქსვას. რაო, ადალჟით, ანუ ეთხოვოთ. ა რა მაგრა ეთხოვა, კაც წყალში გადააგდო. საღოლ ძმო, აი ნაღ, ეგ იყო თხოვება. აი იმენა თხოვება იყო. მოდი რა ძმა, შენ წყალში გადაგაგდებ და ნავი მათხოვე. აი ფაში. აი ეს იყო ნაღდი თხოვება. ანუ ხალხო, მეგობრებო, ეს დაიმახსოვრეთ, რომ როდესაც ვინმესთან რამე ვინმე თხოვოთ, მიდით ეგრე პაღური, დავაი ნახვი დაუშვით. რაო, ეხლა რა უნდა უკლა? Александридан моди ак да დღესასწაულზე მე რაღაცამ შემოთავაზა გალევა და დავლიეს. Ანუ ჩე კлауდი მაგარი ბუხოია, ხალხს დაუთვერიო და как ты сюда попал? Ак როგორ მოხვდე? Ანუ გამეღვიძაო იქ, მოვედი აზრზე, სადაც აი ეს ნიანგები იყვნენ. Слушай, они правда Так, сейха, мы видим. Замойтри, бичо. Страна древних загадок. С ума сойти. Друзья в городе мне не поверят. Ты вроде говорил, что... Ничего, ну, цоза мне у него дрался. Да, твою. А это цоли. Мой дорогой... Чем из-за уарели к Мари? А вот и ты... Сауарело, сади хави. Рокор мэрви улобди. О, გამახსენდა. კონძოზე ამ ქალის გამო გავიქეცი. Меня опаило. Аман დამათრო და ფულის წართმევა უნდა. თვითონ чудесственность. Теперь ეხლა წადი, მე და ქმარი ჩემით გავერკვევით ყველაფერში. Ара, ара, მე მომკლავენ. Ану, ამ ქალმა გაუჩალი ჩამ საწყალს რაღაცა? Моди так. Ой, მე რა მაგარი არავი. Ой, მე საწოდო. Мадея. ისიც რო უტყოს მუშტებს ნახე კлауდი. კაცი ბიჭოს არ მოგარტყა, ვერ ხედავ რა მხელა. Ой, მე. რა, მოდი აქ შე. შენი ძმები კი არა, კაცებს რო ატყუნ და ათროფ, მოდი აქ შე ბოზანდარა. სადა? მე უნდა დავხმარებოდი მაგას კი არა. გაიგეცი. დიდინ. ბოზდედა. მადლობა. შენ მე გადამარჩინე. და ჩემი ფული. Отныне осторожнее выбирай, с кем будешь. დღეიდან ამოირჩიე ვისთან დალევ, ძმაო. ესე იგი, დაათრეს ეს ჩემისა, მე მეათხოვეს თვითონ ის გოგო და ფულს ახებდნენ, თუ რაჯანდაბა იყო, მე ვერაფერი ვერ გავიგე. დედას როგორ უნდა და რომ ცოლი მომეყונה.
Ой, бера магари кацио, Клауди. Моклет, мეგობრებო, მოდი აქ ჩვენ ახლა დავამთავროთ ძალიან ისეთი სახალისო летсплей გამოვიდა. თან გავიგეთ რა ხდება, ვინ იყო ეს მედუნამონი, ეს დამპალი, თორმე შვილი მოუკლა ჩვენს თავარ მოქმედ გმირს და ამიტომ არის ესეთი გამწარებული. იმედია კიდე ბევრი რამე გაირკვევა, საერთოდ რა ხდება და როგორ და რანაირად, ამიტომ დარჩით ჩემ არხზე, გამოიწერეთ გამიკ პოცოს არხი აუცილებლად, გაშეირეთ ეს ვიდეო, ანუ გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს. Ну, კონდეს ნახვები, დაწერეთ ლაიქები და რაც შეიძლება, რაც თავარია დაწერეთ ბევრი კომენტარები. Да, რა ვიცი, მოკლედ გავიაროთ ეს თამაში ერთად, მაგრამ მართლა გეუბნებით, ძალიან ძნელია ეს ყველაფერი, უნდა იყო გააკეთო, გაახმოვანო ყველაფერი და ამიტომ თუ არ ექნება ნახვები ამ ვიდეოს და სათანადო ლაიქები და ასე შემდეგ, ნამდვილად დამეზარება და დავიკიდებ. Კარგით, მოკლედ, კარგად იყავთ, გემშვიდობებით, დაბახე, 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 დაბახე.